სიგეთით გამარჯვებულ ქვეყანაში გვეცხოვროს მეგობრებო. დიდი დღეებია აღდგომასთან დაკავშირებული. ბრწყინვალე აღდგომასთან დაკავშირებული და ამიტომ სიკეთე ვუსურვოთ ერთმანეთს და ვისურვოთ რომ ჩვენი ქვეყანა სიკეთით გამარჯვებული ქვეყანა რომ იყოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გამარჯვება შეიძლება მოიპოვო, მაგრამ ის არ იყოს სიკეთესთან დაკავშირებული. ქვეყანამ სიკეთით უნდა გაიმარჯოს. აი ეს განწყობაა დღეს უპირველესი ჩვენს ქვეყანაში. ამის აუცილებლობა დღეს განსაკუთრებულია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დაქსაქსული ვართ ქვეყანაში, ძალიან დაპირისპირებული ვართ რაღაც არნახულად მძიმე და რთული სიტუაცია. არ მინდა დღეს ამ დეტალებზე ვისაუბრო, რადგან ჩვენ შევთანხმდით, რომ პროგრამებზე გვექნება აი ბოლო პერიოდში, როგორც დავიწყეთ, პროგრამებზე გვექნება საუბარი. ბრწყინვალე შედეულის კვირაში ჩვენი გადაცემა არ შედგა, ხო არ შედგა, ნუ სპეციალურად გავაკეთეთ, რომ მაინც სხვა დღეა და სხვა ესე იგი სიძლიერე უნდა მივიღოთ ამ პერიოდში, რომ რაც შეიძლება გონებით ვმართოთ საკუთარი თავიც, ოჯახიც, ქვეყანაც, ყველგან სადაც კი აუცილებელია გონება, აი გონება უნდა იყოს ჩართული. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ საქართველოში პოლიტიკამ გონება დაკარგა და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი რამ. დიახ, საქართველოში პოლიტიკამ გონება დაკარგა. რეალურად დღეს ამას ყველგან ყოველ ფეხის ნაბიჯზე ვხვდებით ჩვენ და ეს ძალიან სამწუხაროა. აღდგომის დღეებმაც კი ეს ყველაფერი დაადასტურეს, იმიტომ რომ პოლიტიკოსები ენაც ისე მწარე იყო, იმდენად ესეთი გაუცხოებული იყო ქართულისაგან, რომ სულ ფიქრობ იმას, რომ ესე იგი ნუ თუ ის ტრადიციული კაცური ადამიანური დარბაისლური არ უნდა დაბრუნდეს და ნუ სულ ასე მდგომარეობაში უნდა ვიყოთ. ჩვენ პროგრამებთან დაკავშირებით გვინდა ვისაუბროთ. ეს უმნიშვნელოვანესია. დღეს პროგრამებზე არავინ არ საუბრობს. დღეს ყველა ლაპარაკობს იმაზე, ან როგორ შეინარჩუნოს სკამი, ან როგორ მოიპოვოს სკამი. დამწვარა ყველა სკამი. ამას ძალიან განსაკუთრებულ დღეებში ვამბობთ. ყველაზე მნიშვნელოვანია ქვეყანა. თუ ქვეყანაში ასე დავიწყებული იქნება ხალხი, ასე დავიწყებული იქნება საკუთრივ ქვეყანა და პოლიტიკოსების მიერ პრაქტიკულად უგულებელ ყოფილი იქნება ყველაფერი ეს, მაშინ რა აზრი აქვს ან ჩვენ ცხოვრებას, ან რა აზრი აქვს ასე დამოუკიდებლობას და რა აზრი აქვს ასე თავისუფლებას. ჩვენ იცით, რომ ვემზადებით იმ დოკუმენტისათვის, რომელსაც ეროვნული დოქტრინა ჰქვია, ქართული დოქტრინა ჰქვია. ამაზე ძალიან დიდი ხანია ვმუშაობთ, მაგრამ გამოკვეთილად ათასნაირი ვარიანტი იკვეთება, დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგ ვარიანტზე შევთანხმდებით. მე პროგრამებზე როცა ვსაუბრობ, ყოველთვის მომაქვს ეს წიგნები. ეს ორი წიგნი, რომელშიც სულ პროგრამებია მოცემული. აქ არის ენერგეტიკული პროგრამაც, კვების უსაფრთხოების პროგრამას, სასურსათო უსაფრთხოების პროგრამას, კვების უსაფრთხოების პროგრამას, როგორ უნდა, ესე იგი, რა პროდუქტები უნდა მივიღოთ და რომელია სწორი. აქვე არის პროგრამა წყალი, აი რამდენიმე 7-8 პროგრამა, რომელიც ამ წიგნშია მოცემული და ეს მეცნიერთა მიერ, როგორც ვთქვით, რომ ძალიან ძლიერ მეცნიერთა გუნდის მიერ არის შედგენილი ეს პროგრამა. ანალოგიურად ეს მეორე პროგრამაც მეცნიერთა მიერ არის შედგენილი და ამაშიც მოცემულია, რას ნიშნავს სახელმწიფო კაცების საგრებულო, რას ნიშნავს პიროვნებათა პარლამენტი, რას ნიშნავს პროექტი ხალხი, ესე იგი ქირობს ხელისუფლებას და რას ნიშნავს პროექტი მართალი ტელევიზია. აი 4 პროგრამა ამ პატარა წიგნში მოცემული. მე ხშირად ვამბობ და დღეს ამის გახსენება კარგია, რომ ამ წიგნში, ამ პროგრამულ დოკუმენტში, რომელსაც აწერია გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ, თანაც ძალიან დემოკრატიულად დააწერეს მეცნიერება, ჩვენი ხედვა, არავის თავზე არ ვახვევთ, ეს არის ჩვენი ხედვა. ეს ძალიან დიდი ხანია გაგზავნულია სახელისუფლებო ორგანოებში, მაგრამ სრული იგნორირება, იმიტომ რომ ჭირს ამის უარყოფა და არც ამის აღიარება კიდევ უფრო უჭირთ. ესე იგი, როგორც უარყოფა უჭირთ, ისევე მისი აღიარებაც უჭირთ. ეს ძალიან ცუდია, მაგრამ მოდი ამ დეტალებზეც არ ვისაუბროთ. აღდგომის დღეებში ვართ და მაინც სიკეთით ვიყოთ დატვირთული. მე მინდა გითხრათ, რომ ესე იგი პროგრამები, ამ ეს პროგრამები და რომელიც ჩვენ დავიწყეთ, აი გახსოვთ, ჩვენ თქვით პენსიების გაურმაგება როგორ შეიძლება, ჩვენ თქვით როგორ შეიძლება რომ აშენე რამდენიც გინდა, შექმენი რამდენიც გინდა,
Da, 10% rentabilului, როგორც minimul, სახელმწიფომ შეიძლება უკან. Როგორ რას ნიშნავს დემოგრაფიული სიტუაცია, რას ნიშნავს სოციალური სამართლიანობის დამკვიდრება, რას ნიშნავს ჩვენს მიერ ადრე ბანკებში შეტანილი ფული, როგორ უნდა განვათავსოთ დღეს ეკონომიკაში და როგორ უნდა შემცვალოთ სიტუაცია. Ანუ ყველა ეს პროგრამა, რომელზე ჩვენ საუბრობდით, მეგობრებო და ვისაც არ ქონდათ საშუალება რომ გენახათ, ძალიან კარგი იქნება რომ Facebook-ის გვერდზე ან ტელევიზიის გვერდზე ან ტელევიზიის საიტზე ყველგან ნახოთ ესენი ეს პროგრამები, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა წარმოადგენთ და მიმიხარია, როდესაც ადამიანები საუბრობენ იმაზე, რომ ნუ თუ ასეთი პროგრამები გვაქვს, ნუ თუ ასეთი კარგი, ესე იგი, ხედვები აქვს ჩამოყალიბებული მეცნიერებს, მაშინ რატომ არ ხორციელდება ყველაფერი ეს? Აი, რატომ არ ხორციელდება, ეს არის პრობლემა, თორემ პროგრამები მართლა ძალიან რეალური, კონკრეტული გვაქვს. Programele ყველა საუბრობს დღეს ბატონებო, მაგრამ პროგრამები არის დაწერილი ან პარტიების მიერ, ის პარტიული პროგრამა არის დაწერილი ცალკეული პიროვნებების მიერ და ყველას გონია რომ ის პროგრამა არის იდეალური და გადამრჩენი ამ ქვეყნის. Ამ პროგრამის ღირსება არის იმაში რომ ამაზე მეცნიერთა ჯგუფები მუშაობდნენ. Პროგრამის მთავარი მიმართულება რა არის? Აქამდე საქართველოს ცხოვრობდა ასეთი ცხოვრებით. დაყავიდა იბატონე დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ, ეს იყო რეალურად მოქმედი, ყველაზე დამანგრეველი ამ ქვეყნისათვის, მაგრამ ყველაზე ფასეული პოლიტიკოსებისათვის. დაყავი და იბატონე. რა თქვეს მეცნიერებმა? მეცნიერება თქვეს: შევაერთოთ და ვმართოთ. А ეს არის ყველაზე რთული. Პირველი არის ძალიან ადვილი, მეორე არის ძალიან რთული. Მადლობა ყველას, ვინც აი წინა პროგრამებს ზე შემოგვეხმიანა მოსაზრებები მოგწერა. Მადლობა ყველას, ვინც იზიარებს იმას, რომ ქვეყანას ჭირდება რევოლუცია, მაგრამ ეს უნდა იყოს ინტელექტუალური რევოლუცია. ინტელექტუალური რევოლუცია ყველას გვაერთიანებს. Ყველა თაობაში, ყველა პარლამენტში იყვნენ საინტერესო ადამიანები, აი მათი ერთობაზეა საუბარი. ინტელექტუალური რევოლუცია არ ებრძვის ხელისუფლებას, პირიქით ხელისუფლებას ეუბნება, რომ თუ შეგიძლია ჩაუდეკი სათავეში ინტელექტუალურ რევოლუციას, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას გარდა ინტელექტისა, ანუ ინტელექტუალური ქმედებებისა, ჩვენ ამის იმ თქვით ინოვაციური ტექნოლოგიების ქვეყანა უნდა იყოს. ინოვაციური იყო ყველა ტექნოლოგია, ყველა პროექტი, რომელიც ჩვენ წარმოადგენთ. დღესაც, რომელსაც წარმოადგენთ, ინოვაციურია. ინოვაციურია ჩვენთვის, რომ შეიძლება ბევრგან გამოცდილია 7-8 პროგრამა, რომელიც ჩვენ წარმოადგენთ და რაც დაკავშირებულია, ასე ქვეყანაში საკითხის მოწესრიგებასთან. Ჩვენ დღეს, რადგან თქვენ მომწერეთ და თვლით, რომ მეკითხარეთ, რომ მანამდე შეგიძლიათ ამ წიგნებშიც გაეცნოთ პროგრამებს, მაგრამ ჩვენ რადგან მომწერეთ და მითხარით, რომ ხო არ არის რაიმე დამუშავებული პროგრამები განათლებასთან დაკავშირებით, მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე ფუნდამენტურად ჩამოყალიბებული სწორედ განათლებასთან დაკავშირებული პრობლემებია და განათლებასთან დაკავშირებული პროგრამებია. მეცნიერთა კონგრესს მიაჩნია, რომ განათლების სისტემა საერთოდ ნადგურდება ქვეყანაში მასწავლებლისადმი დამოკიდებულებით დაწყებული, მოსწავლისადმი დამოკიდებულებით დამთავრებული. ეს ყველაფერი არის ძალიან შეცვლილი. Ჩვენი ფორმულა ადრე ვთქვით და მარტივია. Რა არის? საქართველო ეს უნდა იყოს ქვეყანა, სადაც მასწავლებელი და საქმეწარმე პროფესიონალი ყავთ ხელისგულზე, ფეხქვეშ ეგებიან ბავშვს, მადლიერება უფროსი თაობისადმი და სადაც შრომის უნაროს გარკვეული ხალისი აქვს ცხოვრების. აი ეს არის თქვათ ის ხუთეული, რომელსაც აერთებს სწორედ ის, რასაც ჰქვია მეცნიერთა პროგრამები. თქვენ წარმოიდგინეთ, სადმე მოგისმენიათ მასწავლებელი ხელისგულზე. მასწავლებელში გულისხმობთ ჩვენ ინტელექტუალურ საზოგადოებას, ჩვენ გულისხმობთ ამაში ჩვენს პროფესურას, ჩვენს მედიცინის მუშაკებს, განათლებასთან დაკავშირებულს, მეცნიერებასთან დაკავშირებულს, მწერლობა, მხატვრობა, შვიდივე მუზა, ყველაფერი ეს სწორედ ამასთან არის დაკავშირებული. ჩვენ დიდი პატივისცემით უნდა ვიყოთ ყველაფერი ამისადმი და რაც განსაკუთრებულია მასწავლებლისადმი პატივისცემით უნდა ვიყოთ. ამიტომ განათლება არათუ უპირველესია, არამედ უმნიშვნელოვანესი პროგრამები გვაქვს ჩვენ განათლებასთან დაკავშირებით. უფრო სწორად მეუბნებიან ახალგაზრდობასთან დაკავშირებულია. ჩვენ ამას ორ ნაწილად ვთქვით: ის, რაც დაკავშირებულია განათლებასთან და რაც დაკავშირებულია ახალგაზრდობის ბიზნესში მონაწილეობასთან. მოდით დავიწყებ იმით, რადგან წინა საკითხები ასეთი იყო, ახალგაზრდობის ბიზნესში მონაწილეობასთან. აი მარტივი რამ ბევრს ვაჩევეხო. Არის ძალიან კარგი პროექტი ასეთი, რომლის ფულის მოძიებულია. ჩვენ თქვით, რომ 5 მილიარდზე მეტია საქართველოს ბიუჯეტში ფული, რომელიც არასწორად
an corupțiulat, an araprofesionalurat, e harjeba, da, amit om am 5 miliardi tatski, kvehana še bizlija še ucalot, agarari sa ubari ima zarum, shoda shoda pondebija, sada tanha, gantav se boli da arcerti kvehana am ta aset tanhebs, rogur citruen, sigi, ura trebuie să arăt oibs, da, muhmare bla da arăt oibs, azi de camu camut hvaro, un camu vikenu, da, amit om, nahete halgazdobis programa rogurie, ce ani gatulit? Auzdat samet slam diasagis, Teksmetan 33 წლამდე ასაგის. საქართველოში არის 1 მილიონამდე ადამიანი. Რას ნიშნავს ჩვენი პროექტი? ჩვენი პროექტი ნიშნავს იმას, რომ ყველა ახალგაზრდას წლის განმავლობაში ერიცხება ანგარიშზე 500 ლარი. ეს არის 5 წლიანი პროგრამა. ჩვენ ფიქრობთ, რომ ის შეიძლება დაგჭირდეს 10 წლიანი ან 7 წლიანი, მაგრამ ეხლა როდესაც დღეს როცა ვსაუბრობ, 5 წლიანია ეს პროგრამა. დააგვირდით კარგად, მოისმინეთ ბატონებო, ნახეთ როგორი კარგად, თანაც ამას რომ ამბობთ, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს. პირიქით, თქვენთან თათპირობთ და როდესაც მე ბოლოში ვისაუბრებთ იმაზე, რასაც აი ეს ალტერნატიული პარლამენტი ქვია, აი ამ ალტერნატიული პარლამენტის სხდომაზე იქნება განხილული ყველა საკითხები და ანალოგიურად ჩვენ შევთავაზებთ თავარ პარლამენტსაც და ვეტყვით, ჩვენ ვიხილავთ, თქვენს განიხილეთ ალტერნატიულ პარლამენტში ეს პროგრამები, რომელიც მნიშვნელოვანია. Ანუ 1 მილიონამდე ახალგაზრდა 16 წლიდან 33 წლამდე. Ამ ასაკში ვინც უდრო და ამ ომებს შეეწირა, ლაპარაკია სოხუმში, ცხინვალში, საქართველოში, რაც კი ჰქონდა, ვინც შეეწირა და 33 წელი არა აქვს შესრულებული, დღეს მათი შთამომავლობაზე გადადის ეს ყველაფერი. ნახეთ, როგორ კარგადა, ანუ ჰუმანიზმი, ჰუმანურია, ჰუმანოიდური ეს პროგრამები, აი ესე რომ ვთქვათ პირდაპირ და გავიხსენოთ დიდი ნაწარმოები გერმანელმა, ამან რომ დადგა ჩვენთან ფიზიკოსები, ანუ ჰუმანოიდებთან იყო დაკავშირებული. Ესე იგი, 1 მილიონამდე ადამიანი 500 ლარი ერიცხება ყოველწლიურად. Გარკვეული ესე იგი ანგარიშზე ერიცხება, სად შეუძლია ეს გამოიყენოს? Ამის გამოყენება შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესში. Biznesi sadme chados, amitom arsebobs metsnierebia. Metsnierebi aketeben da sakhmtsipo chon 40 milionamde ari sakmarisi imistvis, rom kveqanam pirveli mokhmarebis sagnebis tsarmoeba rogorc itqvian sakartveloshi gadmoitanos, svisats ki ar qidulobdet, tvkat magidasta rats ari dakavshirebuli, khelis sakhotsit დაწყებული, დამთავრებული ელემენტარული რამეები, რომელიც ადამიანს ჭირდება თავის ყოფითია და რომელსაც მნიშვნელობა არა აქვს, საერთოდ ფული რო არ გქონდეს და ვსესხულობდეთ, მაინც უნდა ვყიდულობდეთ იმასაცაც ხელსახოცი ქვია, რასაც პირსახოცი ქვია, რასაც ტუალეტთან დაკავშირებული ქაღალდი თუ სხვა ბევრი რამ ქვია. ეს მარტივი რამეებია, მაგრამ რომ გავთვალეთ და ვიცით, რომ რა აღირს, თქვათ, ერთი წარმოების შეძენა, ის ყველაფერი მოდის აქეთ, ყიდულობთ 40 მილიონის ფარგლებში. Და რას ვთავაზობთ ჩვენ ამით, ამ ამას როგორ ყიდულობთ? ჩვენ ახალგაზრდებს ეუბნებით, აი თქვენ შეგიძლიათ, თქვათ, აქციები იყიდოთ აი იმ საწარმოების, რომლესაც პროდუქცია აქვს ისეთი, რომლის როგორც იტყვიან ჩვენ ესე იგი გასაგებიანით რო ვთქვათ, გასაგების პრობლემა რომ არა აქვს, აი ესეთი პროდუქცია, ვიცით რომ შემოსავალს იძლევა, ვიცით რომ მოგებას იძლევა და აი აქ ყველას შეუძლია რომ განათასოს ის 500 ან თვითონ შექმნას რაღაც წარმოება. ჩვენ რამდენი ნაწილიც ვთქვით წინა პროგრამაში, ყველა იმ ნაწილს ემატება კიდე ესეც და როცა ერთიანობაში წარმოვიდგენთ, თქვენ მიხვდებით იმას, რომ როგორი სერიოზულია ის პროგრამა, რომელიც სამუშაო ადგილების შექმნასთან არის დაკავშირებული. თქვათ, აქ შეუძლია ერთი სოფლის 200-მდე ახალგაზრდა შეიკრიბოს, 200 გადამრავლებული, 500 უკვე 500 ლარი რო ერიცხება, წინასწარ შეიძლება ესე იგი მიიღონეს, ეს უკვე სერიოზული ფულია. 100,000 ლარზია ლაპარაკი, 100,000 ლარით რისი გაკეთება შეიძლება სოფელში? ამ 200 ახალგაზრდამ შეიძლება გააკეთონ თანაბარი აქციები ქონდეთ, ან თვა სპორტული მოედანი გააკეთონ და თუნდაც თქვათ ის არსად სახელმწიფო არის ბევრი რამ, რომელსაც არ უნდა აკეთებდეს თვითონ. აი ახლა რომ ფული აკეთეს აი მის იმაზე, თითქოს პატარ-პატარა სპორტული მოედნები და გასართობი ადგილები რო გააკეთეს. მე გარწმუნებ თქვენ, რომ თქვენ რო გაიკითხოთ იმ უბანში რა დაუჯდა ეს სახელმწიფოს, თქვენ ეტყვით რომ ამის ნახევარი მოგეცათ და ჩვენ ორჯერ უკეთეს გავაკეთებდითო. ეს პროგრამები ჩვენი კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაც არის, სამუშაო ადგილების შექმნაც არის, ბიზნესში ახალგაზრდობის ჩართვაა. ჩვენ თქვით რომ 33 წლამდე ახალგაზრდობის, ეხლა წელი შეიძლება შევცვალოთ 25 იყოს, 30 იყოს, აქ არა აქვს მნიშვნელობა. ამ იმას უბრალოდ მე ხაზგასმით ვამბობ, რომ ესე იგი ეს არის
ახალგაზრდობის ბიზნესში ჩართვის პროგრამა. Მე არ მინდა ყველა დეტალზე ვისაუბრო, ეს პროგრამა ძალიან ბევრი რამისგან შედგება, მაგრამ დღეს მხოლოდ აი ამ ნაწილს, რომელიც ფულთანაა დაკავშირებული და აქციების ფლობელები რომ გახდნენ, ქვეყანაში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა იყოს აქციის მესაკუთრე და ეს აქცია იყოს მოქმედი, არა მკვდარი აქცია ქონდეს, როგორც მაშინ, ესე იგი საქართველოს ქონება აღწერეს, ფასებში გადაიყვანეს და მერე დაურიგეს ყველას ვაუჩერები და ეს ვაუჩერები ან დაკარგულია ან გაყიდა ხალხმა, ესე არა, მოქმედ აქციებზეა ლაპარაკი, ეს ძალიან სერიოზული პროექტია ბატონებო. და აი ამიტომ ვიმეორებ, რომ შესაძლებელია ვთქვათ ახალგაზრდებს აი ამ შემთხვევაში სახელმწიფო დაუდგეს გვერდით და როდესაც აი გარკვეულმა ჯგუფმა გადაწყვიტა რაღაც გააკეთოს, სახელმწიფომ თუ რაიმე აკლდება ფული, სესხი მიცეს, მიწა, შენობა, რით დახმარება შეუძლია მიცეს, შევიდეს ამ ქონებით შიგ, მაგრამ რეალურად შესაძლებელი იყოს, რომ 1 მილიონი ახალგაზრდა ყოველწლიურად ფიქრობდეს იმას, რომ მას აქვს გარკვეული თანხა და სადგან ათავსოს ის. ჩვენ ისიც კი ვთქვით, რომ თუ სერიოზულ ჯგუფებს, ეს მეცნიერები უნდა აკეთებდნენ ამის ამორჩევას, თუ სერიოზულ ჯგუფებს ექნებათ კარგი პროგრამებს წარადგენენ, მეცნიერებმა შეიძლება მიიღონ გადაწყვეტილება, რომ მთელი 5 წლის წინ ასარ მიეცეთ. ანუ წარმოიდგინეთ თქვენ 200 კაცი რომ შეიკრიბა ერთად და ნახეს, რომ ვთქვათ მათი მათი ეს ესე იგი 500 ლარი უკვე 100 ლარია, 5 წლის განმავლობაში უკვე 900 000 გავიდა. ეს 900 000-ის შეიძლება მოგცენ კიდევაც სესხი, ამას ემატება მიწით და ვთქვათ შენობით სახელმწიფო შემოვიდეს, ყველანაირი სერიოზული პროგრამის მხარდამჭერი იქნება ეს პროექტი. ვინმეს არ ეცოტაოს 500 ლარი, 500 ლარი ერთ კაცია და ის შეიძლება უცბად 2500 გახდეს, მთელი 5 წლის წამოვიდეს და ბიზნესში მოხდეს განთავსება ყველაფერი ამის. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ რა სერიოზული საქმეები დაიწყება ქვეყანაში. ასე რომ მე ერთი დეტალი გითხარით თქვენ, რომელიც დაკავშირებულია ახალგაზრდულ პროგრამასთან. ჩვენ განსაკუთრებით უნდა წავახალისოთ ახალგაზრდული პროგრამები, რომელიც სოფლად იქნება. ჩვენ აი ამ საკითხზე ძალიან სერიოზულად მუშაობთ, სერიოზულად ფიქრობთ და ესე იგი ამ ფინანსებთან დაკავშირებულ ამ ნაწილს ახლა დავასრულებ. ახლა მეორე პროგრამა შევეხები, რომელიც იმასთან არის დაკავშირებული. დააკვირდით, ესე იგი როგორია ეს პროგრამა. ძალიან მარტივი ენით მინდა ვისაუბრო ბატონებო და ეს პროგრამებიც, შეკითხვები ძალიან ბევრი მოვიდა, ყველა შეკითხვას ერთად გავცემთ პასუხს. მე მინდა რომ პროფესიონალებმა, ვინც ეწინააღმდეგებიან, მოვიდნენ და გვითხრან, რომ ჩვენ შეიძლება რაღაც დეტალი გამოგჩეს ამ საუბრის დროს. აი ნახეთ, თქვათ, რადგან განათლებას და ახალგაზრდობის ბიზნესში მონაწილეობაზე ვსაუბრობ. სოფელი დაიცალა, სოფლიდან წამოვიდა ხალხი. ჩვენ გვაქვს პროექტი განსაკუთრებული საქართველოს ნასოფლარის გარეშე. აი ამ ნასოფლართან დაკავშირებით, ვისაც რაიმე პროგრამა ექნება საქართველოში, უამრავი სოფელია, რომელსაც ნასოფლარი ქვია. ეს სოფლები უდიდესი შუა საუკუნეებში, კი არა, ადრეულ ეპოქაში წარმოუდგენლად ძლიერ რამეს, ძალიან ესე იგი დიდ მხარდაჭერას უკეთებდნენ ქვეყანას, ქალაქს, კლიანად. ეხლა ნასოფლარი დარჩა, რატო? იმიტომ რომ ან უცხოეთში წავიდა ხალხი, ან თბილისში ჩამოიყვანეთ და რეალურად პროდუქციის წარმოებელი არ არის და პარლამენტი გაივსო ქვეყნის გარედან შემომტანი პროდუქტებით, პროდუქტების შემომტანებით. ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ დღეს ჩვენ ყველგან ყველასფეროში წარმოებელი, ვინც პროდუქციას ქმნის, ვინც ეკონომიკის რეალურ სექტორშია, იმას დაუჭიროთ მხარი. იმის გათვალისწინებით, რომ 80% ჩვენი კვების პროდუქტები გარედან შემოტანილია, ამიტომ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია სოფელს მოუკიდოთ ამ კუთხით ხელი. ჩვენ ყველა წინა პროექტი, რომელიც თქვით და გთხოვთ, ვისაც არ გინახავთ, კიდე ერთხელ გადახედოთ და ის პროექტი, რომელზეც ეხლაც გესაუბრებთ, ახალგაზრდობის, ეს მაინც სოფელთან უნდა იყოს დაკავშირებული, სოფლის გაცოცხლებასთან. აი ნასოფლარი აღარ უნდა იყოს საქართველოში და ამას დაამატეთ. ნახეთ როგორია, სკოლები დაიკეტა ბატონებო, ვაჟა-ფშაველა სკოლაში, რომელშიც კითხულობდა, სკოლა აღარ არის. გალაქტიონ ტაბიძე ხარაგაულში სკოლაში, სადაც ასწავლიდა, ის სკოლა აღარ არის. ვაჟა-ფშაველა, ესე იგი სადაც იმ სკოლაში 5-6 ბავშვი სწავლობს ჩარგალში, წარმოუდგენელია ეს ყველაფერი. ეს კატასტროფა, როცა ვლაპარაკობთ, ყველაფერი კარგად არის. კიდე ერთხელ გიმეორებთ, რომ თონეთი, სადაც ვაჟა-ფშაველა კითხულობდა პირველიდან მეოთხე კლასში, იმას სკოლა აღარ არსებობს. გალაქტიონ ტაბიძე, სადაც მასწავლებელი იყო ხარაგაულში სკოლაში, ის სკოლა აღარ არსებობს, დაიხურა. ძალიან
მნიშვნელოვან სოფლებში დაიხურა სკოლები, აღარ არის უკვე, რატო? იმიტომ რომ წამოვიდა, ყველა ჩვენი ამოცანა რა არის? საქართველოს გადარჩენა არის სოფლის აღორძინებაში. საქართველო აქვს აღორძინება არის ისეთ პროგრამებში, როგორიც არის წყალი, სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული ძალიან ბევრი პროდუქტი. და ვთქვით კიდევაც, რომ თუ საქართველოს მოსახლეობა საქართველოში, საქართველოს მიწაზე ამ ხაერის, ამ სითბოს, ამ წყლის პროდუქტს შეჭამს, ჩვენ ინტელექტით სავსე ქვეყანა ვიქნებით და მთელ მსოფლიოს სულსრულად სხვა რაღაცებს გაუკეთებთ და მართლაც ისტორიული მისია შევასრულებთ. ამიტომ პირველი ნომერი ჩვენი ამოცანა არის ის, რომ ჩვენი, ესე იგი, სასურსათო პროდუქტი იყოს იმაზე მეტი, ვიდრე ჩვენ თვითონ გჭირდება და გარეთ უნდა გავქონდეს და არა სხვისი შემოგქონდეს. აი ამაზეა ორიენტირებული ეს პროგრამებიც, აი რომელიც გითხარით აქამდე და ახლა რომელსაც გეტყვით კიდევ. აი სოფელში მაგალითად ჩვენ ვამბობთ ასეთ რამეს: მასწავლებელი, რომელიც წლების განმავლობაში ემსახურა სკოლას, იმას ნუ მოეკიდები დუდიერად სოფლად პირველ რიგში, მას უთხარით, რომ აი თქვათ, რა იქნება 10 წლის მერე, პენსია ხო გვაქვს? ჩვენ მაგალითად ვთვლით, რომ 1000 ლარის პარლებშია აი პენსია, რომელიც შეიძლება იყოს ჩვენი პროგრამებით, შეიძლება იყოს 7-8 წლის შემდგომ 1000 ლარი შეიძლება იყოს, თანაც ინფლაცია უნდა იყოს დაწეული, თორე თუ 1000 ლარი იგივე პროდუქტს ყიდულობს, ასაც დღეს 150, 200 და 300 ლარი, მაშინ ამ ხელფასის დას ფასი არა აქვს. ხელფასის ფასი სტას მაშინა აქვს ფასი, როდესაც აი მაგალითად უარო მეტყოდა, რომ მე ქუთაისში უნივერსიტეტის რექტორად მიღებული ხელფასით თვეში ვყიდულობ, შემიძლია ვიყიდო 400-500 კილოგრამი ხორციო. თქვენ წარმოგიდგენიათ, ვინ არის დღეს, ვისაც შეუძლია 400-500 კილოგრამი ხორცი იყიდოს იმ ხელფასით, რომელმა პროფესორმა, რომელმა დოქტორმა, რომელმა თქვათ მასალიებმა შეიძლება გააკეთოს ეს? ამიტომ ჩვენ ვლაპარაკობთ არა უბრალოდ ხელფასის ზრდაზე, არამედ ჩვენ და პენსიის ზრდაზე, არამედ ჩვენ ვლაპარაკობთ ინფლაციის, ესე იგი, ისეთ დონეზე, როდესაც თქვათ, თუ დღეს 300 ლარი, რასაც ყიდულობს, 1000 ლარმა 3-4 ჯერ მეტი უნდა იყიდოს. აი ამაზეა ლაპარაკი. აი მარტივად რომ თქვა. ეხლა რაც შეეხება რას ნიშნავს ეს პროექტი, მასწავლებელი, რომელიც სკოლაში ყავს და აი ამ დროს უკვე ასაკშია და ახალგაზრდა არ მიდის აქედან, ან თუ მიდის, მიდის ისეთი, რომელმაც სკოლა გაკვეთილი საკითხია, გაკვეთილზე შესვლა არ შეული. ჩვენ უმაღლესი ხარისხის მასწავლებლები უნდა გვყავდეს სკოლაში. არსად არ უნდა დაუშვათ რაიმე კომპრომისი. ამას მეორე ნაწილში ვისაუბრე, მაგრამ ეს ძალიან პრინციპული საკითხია. ამიტომ ნახეთ, როგორია ჩვენი პროგრამა ამასთან დაკავშირებით. მასწავლებელს ეხლავე ეუბნებით, ერთი წლის განმავლობაში თქვენ ხო გაქვთ უკვე ასაკი პენსია, მაგრამ კი არ გიშვებთ პენსიაზე. ჩვენ თვითონ აირჩიე, ან გექნება ის ხელფასი, რომელიც გაქვს, ან პენსია, რომელიც განსაკუთრებული, თქვათ 1000 ლარი, ეხლა გეძლევა ის პენსია სკოლაში, უღონდ იმ ნასოფლარში უნდა იყო, იმ მაღალთიან სოფელში უნდა იყო, სოფელში უნდა იყო, ესე იგი, ძალიან მაღალი ის გექნება, ანაზღაურება გექნება და შესაბამისად სკოლაში ვქმნით მასწავლებელთა, ესე იგი, აი არასამთავრობო ორგანიზაციებს. აი ესა ნამდვილი ქართული არასამთავრობო ორგანიზაცია, როდესაც სკოლაში, თქვა პირობითად ვამბობ, მასწავლებლები, რომლებიც წავიდნენ იმ სკოლიდან, სკოლასთან კავშირს არ წყვეტენ, გაკვეთილებს ხვები კითხულობენ. ეხლა ვინმე იტყვის, რომ გაკვეთილი რომ მოვიდეს და თქვა ახალგაზრდამ წაიკითხოს მას სხვა ხელფასი, რა თქმა უნდა, და მე კიდე არა მარტო ხელ სხვა ხელფასი უნდა, მას უნდა რომ თქვა მეუღლე, რომელიც თბილისში ან სხვა ქალაქში ცხოვრობს და რაღაცო ჩავიდეს, მას პირობები ჭირდება. დააკვირდით, როგორია შემდგომი ისა, რომ მინიმუმ 10000, შეიძლება გაცილებით მეტი, ყველა სოფლის საკრებულოს ყოველწლიურად ეძლევა თანხა. არის საშუალება, ზოგიერთ სოფელში შეიძლება 100000 ლარი მიეცეს, როდესაც ეუბნებიან ამ სოფელში რისი წარმოება შეგიძლიათ იმის საწარმოო პოტენციალს, ასაც გააკეთებთ, აი აგერ თქვათ ეკონომიკა გამართეთ ამ სოფელში. ქვის დამუშავება შეიძლება, რამის მოპოვება შეიძლება, თქვათ რაღაც გაკეთება, დამუშავება შეიძლება, ხეტკის რაღაცა, ყველაფერი. ამას ხელი უნდა შეუწყოთ და ამას ვინმე უფროსი კი არ გადაწყვეტს თბილისში, არამედ რომ არის იქ არჩეული ხალხი სოფელში, რომელსაც სოფლის აგრებულო ქვია, აი სოფლის აგრებულო ანაწილებს ამ თანხას, რა უნდა გაკეთდეს, ამით ეს კეთება ყველაფერი სოფელთან დათათბირებით. მე გითხარით თქვენ, ახლა არ მინდა რომ დრო ძალიან ცოტა მაქვს, განათლების რეფორმასთან დაკავშირებით მაქვს სათქმელი, მე ვატყობ რომ ამაზე კიდე დამჭირდება, ამ საკითხზე კიდევ დამჭირდება მობრუნება, მით უფრო რომ ეს საკითხები კიდე ერთხელ ვიმეორებ, ალტერნატიული პარლამენტის სხდომებზე იქნება განხილული, რომ ხალხს და შეკითხვებიც მეტი იყოს, ხალხს მიეცეს საშუალება, რომ თქვათ უფრო დეტალებში წავიდეს ეს ყველაფერი. აი მე გითხარით თქვენ ორი რამ
იმ დანარჩენი 7 8 ასთან რომელიც ვისაუბრეთ, ამაში რომ დაახლოებით 10-15 პროგრამა აგერ უგვიდებს კიდე, რომელიც აკითხოთ შეგიძლიათ, ვთქვათ და ჩვენ განსაკუთრებით ვისაუბრეთ ემიგრანტთა დაბრუნების პროგრამაზე, ეს უმნიშვნელოვანესი პროექტია და ვისაუბრებთ ჩვენ 21 სექტემბერს, მართლაც უმნიშვნელოვანესი პროექტი უნდა წარმოადგინოთ ემიგრანტები საქართველოში უკვე, რასაც ნიშნავს და ეს ორგანიზაცია, რომელიც იქმნება საქართველოში ემიგრანტთა ოჯახების და უცხოეთში ემიგრანტთა დაცვის საერთაშორისო ლიგა. სწორედ ამაზე უნდა იყოს ორიენტირებული. მე ყველას ვთხოვ, სადაც არ უნდა იყოს ნებისმიერ კონტინენტზე, სადაც კი ქართველები არიან, ყველა მიფიქრეთ, რომ 21 სექტემბერს ვიყოთ აქეთ, რომ ჩვენ 2000-მდე კაცი მაინც უნდა ჩამოვიდეს, რომ ჩვენ რეალურად შევძლოთ, რომ ვაჩვენოთ კიდევაც, რომ აი ყველა კონტინენტიდან, ყველა ქალაქიდან, იმ 40 ქვეყნის 97 ქალაქიდან ჩამოვედით, სადაც 1000-ზე მეტია ემიგრანტთა რაოდენობა და ჩამოვედით გარკვეული ცოდნით იმ ქვეყნის და ჩამოვედით იმისთვის, რომ ძალიან სერიოზულად ვილაპარაკოთ ქვეყნის მომავალზე და ეს ყველაფერი დაგვირგვინდეს მომავალ წლის 26 მაისს, როდესაც შედგება ყოველთა ქართველთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესი. მაგრამ ყველაფერი ამას რო ჩავატაროთ, ამას ჭირდებით ჩვენ ერთმანეთში დახმარება, გვერდჩიდგომა, უკვე სიტყვიდან საქმეზე უნდა გადავიდეთ. ამ 4 შაბათს, 5 შაბათს მეცნიერთა კონგრესი სამუშაო შეხვედრა შედგება, რომელიც შაბათს იქნება ტელევიზიით შემდგომ გადაცემული და ფეისბუქის პირდაპირ ეთერში წავა იმ დღეს, როდესაც ეს ხდომა შედგება. ჩვენ ვისაუბრებთ რა არის, როდესაც ეს პროგრამები გვაქვს, ყველაფერი გვაქვს, ტელევიზია ნომერი პირველი საქმე, სადაც სწორედ აი ამ პროგრამებზე იქნება საუბარი, არა ლანძღვა გინებაზე, არა იმაზე, რომ რაღაც საშინელი სიტყვებით მიუმართოთ ერთმანეთს, არამედ იქნება საუბარი პროგრამებზე, რომ ხალხს იმედი ჰქონდეს, იმედიანად იყოს და ფიქრობდეს იმაზე, რომ სწორი არჩევანი გააკეთოს მომდევნო წელს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. აი ამიტომ მინდა გითხრათ, რომ მე გუშინ, ვთქვათ, აი ამ გადაცემაში, ორშაბათს გადაცემაში, სწორედ ამ საკითხზე ვისაუბრე, რომ აი რა არის ეგ მარტო გონია, რომ არჩევანი ამ ორ პოლიტიკურ ძალას შორის არის, პირიქით, არჩევანი სწორედ ამ ორ პოლიტიკურ ძალას შორის არ არის. აი ეს არცერთი არ უნდა აირჩიო, თუ გინდა ეს ძალებიც გადაარჩინო და ქვეყანაც გადაარჩინო. ამიტომ მე დღეს ვსაუბრობ ახლა ისეთ საკითხზე, რომელიც დაკავშირებულია განათლებასთან. აი ნახეთ, სქემატურად ჩამოვთვლით, როგორ წარმოგვიდგენია: საბავშვო ბაღი სახელმწიფო კმაყოფაზე, სახელმწიფო თანაც, ესე იგი ექსპერტთა მიერ შედგენილი რაციონით, რომ ბავშვი იღებდეს დღის განმავლობაში, სახლში რო არაფერი მიიღოს, დღის განმავლობაში ბავშვი უნდა იღებდეს იმ რაციონს უნდა იღებდეს, რომ კალორიებით ის სრულად დაკმაყოფილებული იყოს, სახლში რო არაფერი ჩამოს. ასეთ საბავშვო ბაღზეა ლაპარაკი. მარტო ეს არა. საბავშვო ბაღში ქართული სწავლება განსაკუთრებული. მე ვეთანხმები ძალიან ბევრ მეცნიერს და იაკობ გოგებაშვილი, რომელიც ამბობდა, რომ ესე იგი 4 კლასამდე, 6 კლასამდე ბავშვს ქართულს გარდა სხვა ენა არ უნდა ასწავლო, თუ გინდა იაზრონოს, ჩვენ საქართველოში ეს პრობლემა შეგვექმნა იმის გამო, რომ საბავშვო ბაღში უცხო ენების სწავლება დაიწყეს. უცხო ენას ბავშვი მაინც ისწავლის, ამას პრობლემა არ არის და ქართული ვასწავლოთ კარგად. ამას ემატება, ნახეთ, ქართული სწავლებასთან ერთად რა უნდა იყოს საბავშვო ბაღში. საბავშვო ბაღში უნდა სწავლობდეს მუსიკას, ხატვას, ცეკვას, სიმღერას. ბავშვი რომ გამოდის საბავშვო ბაღიდან და პირველ მეოთხე კლასში, ანუ პირველ მეექვსე კლასში, ეს პირველ საფეხურზე უნდა გაგრძელდეს, ეს ყველაფერი უკვე უნდა ქონდეს. ჩვენ სხვა თაობაზე უნდა ვისაუბროთ. აი როგორ განათლების სისტემაზეა ლაპარაკი ჩვენი პროგრამებით. მე მინდა გითხრათ, რომ ასეთი განათლების სისტემა, პროგრამა შევქმენი ჩვენ, რომელსაც მაშინ განათლების პირველმა მინისტრმა, რომელიც დანიშნა ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა, ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუციის შემდგომ, რომ ნახა, მე არ შემიშვე რო შევედი იქ, მაგრამ თვითონ ერთ 21 სკოლაში თქვა, რომ ასეთი განათლება, ასეთი სისტემა, რომელიც თქვენ გაქვთო, ამას რო ჩვენ 20 წლის მერე თუ მივაღწევთო, მაგრამ ამ სისტემაზე ვისაუბრებ ახლა, რომელიც მიღწეული იყო და რომელიც ჭირდება ჰაერივით საქართველოს. გითხარით საბავშვო ბაღი. შემდგომ რა ხდება სკოლაში? სკოლაში პირველიდან 6 კლასი, 6-დან 9 კლასი და 9 კლასიდან 12 კლასი. ეს სამი საფეხური ხომ არის? ან გაქვს გიმნაზია პირველიდან 9 კლასის, საუკაცრავად, მე-7-დან 12 კლასის ჩათვლით. სისტემა ისე უნდა იყოს აწყობილი, რომ ბავშვს მომზადება არ უნდა დაჭირდეს. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენი ესე იგი აი ეს განათლების რეფორმა კი არ არის, ეგ არის რაც ევროპაშია დღეს.
ახალ საერთაშორისო არ ვამბობ. ევროპისგან ხომ მიდიან. ის განათლების რეფორმა, რომელიც გაატარეს, არ არის ევროპული. ევროპის განათლების სისტემა ჰქონდა ჩვენ. და ეს ყველაფერი ადრე, ყველაზე ადრე ჰქონდა გაკეთებული დიმიტრი უზნაძეს და დიმიტრი უზნაძის განათლების რეფორმაზე მუშაობს დღეს განათლების საერთაშორისო ცენტრი, რომელიც ჟენევაშია განთავსებული. და ჟენევაში როცა ჩავედი მე და აღმოჩნდა, რომ პირველი გუბერნატორი ვიყავი, რომელიც კი მივიდა ოდესმე იქ განათლების საერთაშორისო ცენტრში, მე მითხრეს, რომ აქ რა გინდათ თქვენ საქართველოდან და რა გინდათ უზნაძის ქვეყნიდან, ჩვენ გვინდა რომ უზნაძე იყოს დაგეგმილი ყველგანო და მე ვნახე მერე უზნაძის განათლების რეფორმა, რომელიც დამოუკიდებელი საქართველოს 19-21 წლებზია ლაპარაკი. იმ ხელისუფლებას პირველი განათლების რეფორმა დაუწერა დიმიტრი უზნაძემ. მე ეს ხელთნაწერში ვნახე და ვნახე მე შემდგომ ბატონმა ამირან ნიკოლეიშვილმა, ჩვენი უნივერსიტეტის მეცნიერების კანდიდატმა, დაიცვა სადოქტორო თბილისში ისტორიის ინსტიტუტში და ყველანი განსუფრებულები დავჩით, როდესაც მე ვესწრებოდი ამ დაცვას, როგორც გუბერნატორი ვიყავი მართალია მაშინ, მაგრამ მე ვიყავია აღფრთოვანებული, რომ რა წარსული ჰქონდა ჩვენს ქვეყანას, რომელიც ჩვენ არ ვიცი, დიმიტრი უზნაძეს ჰქონდა დაწერილი ის სარეფორმო პროგრამა, რომლითაც დღეს რეალურად ევროპა ცხოვრობს და ჩვენ ქვეყანაში ფინური სისტემა შემოგვაქვს, იმ ქვეყნის განათლების სისტემა შემოგვაქვს, სადაც მინისტრი, განათლების მინისტრი არის, ესე იგი, როგორც ჩვენში ამბობენ, გასაგებინი თუ თქვა, აი ცისფერსაცაც ვეძახით ჩვენ, ტრანსგენდერი, და ამბობს იმას, რომ ჩემი ამოცანაა, რაც შეიძლება ფინეთში იყოს მეტი ტრანსგენდერი. აი იმ ქვეყნის განათლების რეფორმა შემოვიტანე ჩვენთან. დიმიტრი უზნაძის ქვეყანაში, როდესაც განათლების საერთაშორისო ცენტრი ამბობს იმას, რომ დიმიტრი უზნაძის განათლების რეფორმაზე უკეთესი რეფორმა, ესე იგი პროგრამა არ აქვს დღეს, ესე იგი მსოფლიოს. მე კიდე ერთხელ ვამბობ, რომ აი გითხარით საფეხურები როგორ არის. ჩვენ ამას რატო ვამბობთ? განათლების მთავარი ამოცანა იქნება ის, რომ მისაღები გამოცდები უნივერსიტეტში აღარ იქნება. მთავარი იქნება სკოლის ნიშანი. სკოლაში უყურებენ ბავშვს 5, 6, 7, 8, 10, 11, 12 წელი. იქ იციან, ვინ რა არის, იქ ვერ მასალებელი ვერ გააკეთებს იმას, რომ ვიღაცას დაუწეროს ტყუილა ნიშანი. ხო ვისწავლეთ ყველამ სკოლაში და ხოზე, შეიძლებოდა რაღაცა ცოტა მიემატებინა, მაგრამ გამურიცხულია, რომ ისეთ ტენდენციური ყოფილიყო, როგორიც დღეს არიან, თქვათ, მისაღები გამოცდებზე და სხვაგან და სხვაგან და მოძებნეს კიდე საშუალება, აი ამ თითქოს და ერთიანი მისაღები გამოცდებით როგორ უნდა ჩატარდეს. მე რატო გითხარით ეს გავასწარი მოვლენებს წინ? სისტემა ისე უნდა იყოს, რომ სწავლა უნდა იყოს მძიმე. მძიმე უნდა იყოს სწავლა. რეალურად მე ასე მითხეს ამერიკაში. ამერიკაში ციხია სკოლა არის, ცი რო შემოვა აქ ბავშვი, ის ჩვენია უკვე. აქ განათლების გარდა მეტი არაფერია. და იქ არის სწორედ ეს, რომ ისწავლა პირველი მეექვსე კლასი, ესე იგი ზოგადი განათლება მიიღო, მერე უკვე მიდის ან გიმნაზიაში, რომელიც აკადემიურ კლასიკურ განათლებას აძლევს, გიმნაზია არის უკვე 7-დან 12 წლის ჩათ, 12 კლასის ჩათვლით, ან კიდე მეოთხე კლასიდან, მეექვსე კლასიდან უკვე მიდის ლიცეუმში. ანუ ესე იგი მეცხე უკაცრავად, ესე იგი ისწავლა პირველიდან 9 კლასამდე და 9 კლასის შემდგომ მიდის უკვე ლიცეუმში. არავითარ ლიცეუმში რას ნიშნავს? ლიცეუმში ნიშნავს იმას, რომ ის მიდის გაღრმავებულ სწავლებაზე. ანუ ჩვენ ქუთაისში ჰქონდა, ესე იგი, რამდენიმე ათეული ლიცეუმი, როგორ ლიცეუმი იყო? ფიზიკა მათემატიკის ლიცეუმი, ხელოვნების ლიცეუმი, სპორტის ლიცეუმი, სამხედრო ლიცეუმი. აი დღეს რომ განსაკუთრებული ავტოქარხანა შექმნილი ის ლიცეუმი სამხედრო, ჩვენ დრო შეიქმნა ის და სახელწოდება შეუცვალეს, ვთორე ის ლიცეუმია. ანუ ვისაც სამედიცინოზე უნდა და ჩაბარება, ბიოლოგიის მიმართულება ჰქონდა ლიცეუმს და ასე შემდგომ და ცნობილი მასწავლებლები ასწავლიდნენ იქ და მას ბავშვს მომზადება არ ჭირდებოდა. ეს ჩვენ ძალიან ძიმე დაგჭირდა ამისე. დღეს მე-10, მე-11, მე-12 კლასებში ბავშვები არ დადიან, მასწავლებლებთან მიყავთ. რატომ? იმიტომ რომ სკოლამ დაკარგა აზრი. და აი როდესაც სკოლაში დაბრუნდება, აი ნახეთ როგორი იქნება, რომ პირველი კლასიდან მოყოლებული გიყურებენ. პირველი კლასიდან მოყოლებული ნიშანსა აქვს მნიშვნელობა. იმიტომ რომ აბარებ, თქვა პირობითად ვამბობ, რომ აბარებ ჟურნალისტიკაზე, ეს შესაბამისად ჰუმანიტარული ლიცეუმში რომ მოხდი უკვე, შენ გჭირდება
უნივერსიტეტი გამოაქვეყნებს ესეთი მისაღები გამოცდებისთვის, რომ რა ნიშნებით მოდიოდა სწორედ იმ საგნებში, რომელიც ჟურნალისტიკასთან არის დაკავშირებული. ასე რომ პირველი კლასიდან მოყოლებული 12 კლასი ჩათვლით, ყველა საგანს, ყველა ნიშანს მნიშვნელობა აქვს. და აი ასე დაამთავრა ბავშვმა, ესე იგი სკოლა, რასაც ქვია 12 წელი. მე კატეგორიულ წინააღმდეგი ვარ, საჯარო სკოლა რო ქვიოდეს. საჯარო სკოლა ამერიკაში ქვია მეორე ხარისხოვან სკოლებს. ეს არ არის სწორი ფორმულირება, რომელიც ჩვენთან შემოიტანეს და ჩვენ გვითხრესო, თქვენ ჩამურჩენლი და განვითარებადი ქვეყანა გარდა აი ესე დაარქვით. ესენი ყველაფერი შესაძლებელია. მე დეტალებზე არ მივდივარ ახლა. მე გითხარით, თქვათ, აი როგორი უნდა იყოს განათლების სისტემა და თანაც სკოლაში აბსოლუტურად ყველგან, სადაც არ მიდის ბავშვი, ჩვენ ვაფასებთ ერთი ბავშვის სწავლება რა ღირს რომელ კლასში და შესაბამისად სადაც არ უნდა წავიდეს ბავშვი, იქ უნდა გაყვეს ეს ფული. ბალტიისპირეთში გადავიდა ქუთაისიდან ორი ბავშვი და ჩვენი გადავაყოლეთ ეს თანხა. არავითარი ახალზე არ არის ლაპარაკი, ბატონებო. ჩვენ სწორედ იმას, რაც ევროპამ დააგროვა, რაც გამოცდილებამ დააგროვა, რაც ჩვენ წინაპრებს ჰქონდა, ადრე გიმნაზიას რო დაამთავრებდა, ნახეთ, პირველი კლასიკური გიმნაზია ქუთაისში ვინ დაამთავრა, მეტი არც იყო საჭირო იმას, რო დაამთავრებდი, უკვე კაცი იყავი, უკვე სხვა პიროვნება იყავი, თუ ოჯახში ჰქონდა კიდე გაზრდა, შესაბამისად უკვე ყველაფერი იყო სრულყოფილად იყო ჩამოყალიბებული. ამიტომ ჩვენ ასეთ სკოლაზე ვოცნებობთ, აი ესეთ სკოლაზე, სადაც ისე კი არა მასწავლებლები გაწამებული რო ყავთ, არამედ აი ძალიან დაფასებული იქნება და შესაბამისად თვითონ ბავშვები აღარ დაუშვებენ უკვე ისეთ მასწავლებელს, იმიტომ რომ უკვე სკოლის ნიშანსა აქვს არსებითი მნიშვნელობა. დააკვირდით, აი თქვათ, როგორ ახლა დამთავრდა სკოლა, ყველა იკითხავს ალბათ, რომ რას ნიშნავს, რომ გამოცდები, მისაღები, გამოცდები რო არა. და მე მახსოვს ეს საქართველოშიც მოხდა ასეთი რამ. ქუთაისის ორ უნივერსიტეტში ჩვენ გავაუქმეთ მისაღები, გამოცდები და ამოცანა როგორ დადგა? ამოცანა დადგა ისე, რომ სკოლის ნიშნის მიხედვით ყველა უნივერსიტეტი, ყველა კათედრა, ყველა მიმართულება უნივერსიტეტში რაც ბარდება, აქვეყნებდა თავის კრიტერიუმებს. ამბობდა, რომ ჩვენთან შეიძლება მოვიდეს და იწყებოდა კონკურსი უკვე დიპლომების. შენ სახლში ზიხარ და დიპლომის კონკურსი. ესა ამერიკა, ესა ევროპა, ბატონებო. ესენი მხოლოდ ლაპარაკობენ ევროპას, ამერიკას და ყველაფერი ევროპული და ყველა მეფერი ამერიკული უარყოფილი აქვს. თანაც ძალიან კარგად მითხეს შვეიცარიაში, რომ ჩვენ უზნაძიდან წამოვიღეთ ეს სისტემებიო, აგერიყო უზნაძე. აი ნიკო ნიკოლაძესთან ნახეთ როგორ არის ყველაფერი ჩამოყალიბებული. ჩვენ მართლაც ხშირად ვამბობ ამას, მაგრამ ეხლაც გავიმეორებ, თუ რა შაულის პატრონი ტყეში ნუბეძებთ პანტას, ჩვენ ყველაფერი ჩვენმა წინაპრებმა დაგვიტოვეს ღირსეულად, ადამიანურად, კაცურად, მეგოზე იგი როგორც იტყვიან მამაპაპურად არის ის ძლიერი და ამას ნუ უარყოფ და ნუ ებძვით საქართველოს, ნუ გონია რომ სხვაგან არის უკეთესი. დაინახა უამრავმა 2 მილიონ ნახევრიდან 2 მილიონმა მაინც დაინახა როგორც მინიმუმ ქვეყნის გარეთ, საქართველო და საქართველოს გარეთ როგორია ცხოვრება. ჩვენ პრობლემა გვაქვს რაღაც ქვეყნის შიგნით, დიდარ ქვეყანაში ცხოვრობთ ღარიბად და ჩვენ ეს უნდა შევცვალოთ, დიდარ ქვეყანაში უნდა ვიცხოვროთ დიდრულად, თორე ამ ქვეყანაზე უკეთესი რა არის? სად რომელ ქვეყანაში გამოცდილება გაიარე, სადაც გნებავ, ისავლე ერთი წლით, ორი წლით, სადაც გნებავ, წადი, მაგრამ უარყოფდე შენსას და შენი უნივერსიტეტის დიპლომი ასე გქონდეს გამასხრებული და ესე სახელმწიფოს როცა აწინაურებენ პიროვნებას, ლაპარაკობენ იმას, რომ დაამთავრა და ჩამოყვებიან 1000 რამეს. მე ქუთაისის ტექნიკური უნივერსიტეტი დაამთავრე, ქუთაისის ტექნიკური უნივერსიტეტი, და არსადმე არ შეუცხენი ვარ იმ დიპლომს, რომელიც მაქვს, რომელიც ჰქონდა. ჩვენ ჯავახიშვილის უნივერსიტეტი, დედა უნივერსიტეტი, მივხედოთ, გავაძლიეროთ ჩვენი ტექნიკური უნივერსიტეტი, ჩვენი უნივერსიტეტები გავაძლიეროთ. გაძლიერება როგორ ხდება? როცა სკოლა ძალიან ძლიერი მოსწავლით, სკოლა ბავშვი ამთავრებს ძალიან კარგი ცოდნით და მოდის უნივერსიტეტში და უკვე იქ აღარა გაქვს უფლება რომ აღარ ასწავლო უკეთესად და მეტი რომ აღარ ასწავლო. გამოცდა გითხარით, რომ მისაღები გამოცდების გარეშე თართარას დააკვირდით, მე ამით ვამთავრებ ამ ნაწილს, დააკვირდით, შეკითხვა ბევრი გექნებათ. არავითარი, ესე იგი, თანხა განათლების მიღება საქართველოში უნდა იყოს სტუდენტისათვის სტუდენტობის პერიოდში უფასო. მაგრამ დააკვირდით, როგორი ეკონომიკური და როგორი განვითარების პროგრამაა. ბავშვს ვიღებთ ძლიერ მოსწავლეს, მე ძალიან ბევრ ვინმეს დავიმოწმებ, ვთქვათ, ბატონი როინ მეტრეველი განსუფრებული იყო, რომ ესე იგი ჩვენ ლიცეუმებს ამბობდა, რომ ეს ბავშვები 20-25% ქუთაისიდან ეწყობიანო,
liceumis ერთი სტუდენტი რომელმაც სადა ჩაბარება საქართველოს ყველა უმაღლეს სასწავლებელში მოხდა ისეთი განათლება იყო და თანა ჩვენთან ვიმეორებ ჩვენ მისაღები გამოსტები არ ქონდა სწავლება იყო ძლიერი მე როცა ვნახე ქუთაისში ჩავედი ქალაქის მერად ვნახე რომ მე-9 მე-10 მე-11 კლასში არავინ არ დადიოდა და მშობლები იყვნენ გაწამებული და დაყავდათ მასალებლებთან ამეცადინებდნენ და ფულის ხარჯვა ათასნაირია ძნელი იყო ის რეფორმა რომელიც გავაკეთე მე ქუჩაში ვიყავი მასალებლები ქუჩაში მიტინგებს მიტარებდნენ იმას მაგრამ გავიტანეთ ეს უბრალოდ ერთი ხელის დასმით შეცვალეს არ არის პრობლემა იმ ხალხმა უკვე იგემა ძალიან ბევრი პიროვნებას ხვდები უკვე რომელსაც დაამთავრა მაშინ ლიცეუმი გიმნაზია და ეს ხალხი ძალიან გამურჩეულები არიან ყველგან ჩვენ მქონდა ეკონომიკის ლიცეუმი ბატონი რამაზ ნამიჭეიშვილი იყო იქ ესე იგი ამ ლიცეუმის ხელმძღვანელი და მეუბნება ამ რამდენიმე ხნისი რომ ესე იგი დამთავრებული ნუ რამდენიმე ასეულმა დაამთავრა 200-300 მეტი უკვე ცნობილი მეცნიერები არიან მთელი მსოფლიოს მასშტაბით მთელი მსოფლიოს მასშტაბით ქალბატონი მზიაყანჩაველი ჰუმანიტარული ლიცეუმის დირექტორი იყო ერთ-ერთი გამორჩეული იქ ძალიან ძლიერი მასწავლებლები ყავდა ლიტერატურაში სხვაგან ძალიან ცნობილი მასწავლებლები და საერთოდ ლიცეუმებში ცნობილი მასწავლებლები იყო პირველ ესე იგი დაწყებით კლასის დირექტორი იყო პროფესორი ნოდარ ვალიშვილი ტექნიკური უნივერსიტეტის ყოფილი რექტორი ბატონებო განათლების სისტემა სჭირდება სრულად სხვა სისხლის გადასხმა ის რაც გაუკეთეს დღეს არის საშინელება ჩვენ ამიტომ უნდა ავიღოთ ის ევროპული საუკეთესო ის ამერიკის საუკეთესო ის რაც დიმიტრი უზნაძესთან იყო ისა გამოცდილება ჩვენ ნახეთ და რეალურად გავიარეთ ვთქვათ გარკვეული პერიოდი ეს გარკვეული კი რამდენიმე წელი იყო და მასწავლებელი ქუთაისში იმ პერიოდში იღებდა რამდენჯერმე მეტხელ თანხას ხელფასის სახით ვიდრე იღებდა მასწავლებელი როცა საქართველოს პრეზიდენტის ხელფასი იყო 50 დოლარი შესაბამის კუპონში საქართველოსში ესა ქუთაისში 300-400 მასწავლებელი იყო რომელიც იღებდა 100 დოლარის და მეტ შესაბამის კუპონს მასწავლებელი არ იყო რომელიც 30-40 დოლარი შესაბამის კუპონზე ნაკლებს იღებდა. ეს როგორ მაშინ თუ შევძელით დღეს რატომ არის ამის პრობლემა? არავითარი ამის პრობლემა არ არის, უბრალოდ მოდუნდა სახელისუფლებო ვერტიკალი და სახელისუფლებო ვერტიკალში არის რა, ოღონდ არავის არ აწყენინონ ამის გამო ყველაფერი როგორც იტყვიან გაჩერდა, პროგრესი გაჩერდა ქვეყანაში. არავის არ უნდა ინიციატივა აიღოს თავის თავზე. რისკი აღარ არის უკვე, არც სკოლაში, არც სკოლის გარეთ, მით უფრო ბიზნესში არ არის რისკი. როგორ შეიძლება ქვეყანაში აი ინოვაციური ეს უნდა იყოს? ჩვენ გვჭირდება პროგრამები რომელიც რისკთან არის დაკავშირებული. რისკიანობის რომ დგას ადამიანის, სტუდენტის, მოსწავლეს ყველაფერი. მე არ მინდა დღეს ამ დეტალებზე ვისაუბრო, მაგრამ აი ეგერ აზერბაიჯანული სკოლებია საქართველოში. და ნახეთ აზერბაიჯანის სახელმწიფო ეხმარება რას უკეთებს? მიწები აუღო, ქარხნები გაუკეთა, ხალხს შრომას ასწავლის, მუშაობას ასწავლის. კი, მაგრამ აქვე გაგვიკეთა საქართველოში. მაგრამ ამზადებს იმ ბავშვებს აზერბაიჯანის სკოლებში, საქართველოს სკოლებში. ესე იგი, მასწავლებელს დაუკარგეთ, აბსოლუტურ უმრავლესობას დაუკარგეთ სურვილი იმისა, რომ აი თვითონაც განიახლოს სწავლა და ბავშვსაც ბევრი რამე მიაწოდოს. მე ლუბა ვაჭრიძის საფლავზე ვიყავი აღდგომა დღეს, რატომ? იმიტომ რომ ლუბა ვაჭრიძე მცხოვრება გვასწავლა ჩვენ ბევრჯერ მითქვამს და მე ჩემს მასწავლებლებზე ვაპირებ ერთ გადაცემაში ვისაუბრო. ყველა მასწავლებელი პირველი კლასიდან მოყოლებული, ყველა მასწავლებელი მახსოვს. ეხლა მე რო ვეკითხები ბავშვებს, უკვე ვერ იხსენებენ. მე-5, მე-6 კლასში რო არიან პირველი კლასის მასწავლებლებს ვერ იხსენებენ. რატომ ხდება ეს ყველაფერი? ხომას შესწავლა უნდა, ყველაფერს გააზრება უნდა. ბატონებო, ეს არ არის მარტივი საკითხი. მე თქვენ გითხარით, რომ აი მისაღები გამოსდების გარეშე და ნახეთ, ფულს არ იხდის, ხომ? ეხლა ვინმე იკითხავს, კი, მაგრამ საიდან ფინანსდება? დააკვირდით ბატონებო. აი რატო არის განვითარების პროექტი ეს? მასწავლებელი ესე უკაცრავად უმაღლესი განათლების მიღება საქართველოში უფასოდ. ამას ევროპაში ეგრეა. ჩვენი მოსწავლეები, ჩვენები სტუდენტები რო ხდებიან ევროპაში, ფულს არ ეხტიან. საქართველოში ვახდებინებ ფულს, ევროპაში არ ეხტიან ფულს. ნახეთ როგორი იქნება სისტემა. დაამთავრა სკოლა, დიპლომის ნიშნებით ეწყობა. ვინმე იკითხავს, ყალბნიშნებს დაუწერენ? ძნელია ამის გაკეთება, მაგრამ თქვა დაუწერეს. ეს ბავშვები რომ მოეწყობიან დიპლომით, ხომ მოეწყობიან? თუ ის ბავშვი პირველივე კურსზე გამოჩნდება, დაბალი ცოდნა აქვს, ის სკოლა საიდანაც მოვიდა, თუ 5 ბავშვი ერთი სკოლიდან უკვე უმაღლეს სასწავლებელში შესული ვერ ამჟღავნებს იმ ცოდნას, რომელიც დიპლომში ეწერა, ის სკოლა ლიცენზიას კარგავს.
ყველა ფერი სისტემა ბატონებო ჩამოყალიბებული. Ნულ შეწუხდებით ამ იმაზე. დალაგებული ეს ყველა ფერი. ევროპაშიც დალაგებული ეს, ამერიკაში დალაგებული ეს, საქართველოშიც ბევრგან ამის გაკეთება და სხვათა შორის უცხოეთის სკოლები რომ არის ქვეყანაში, ბევრგან ეს გაკეთებული აქვს. Მე იმის მომხრეც ვარ, რომ საქართველოში უნდა იყოს მხოლოდ ქართული სკოლები, ოღონდ გაზნეერებული ინგლისურით, გერმანულით, ფრანგულით, რუსულით, იტალიურით. Მე შემიძლია გითხრათ, რომ აი თქვა იყოს სკოლა, სადაც ჩვენ რამდენიმე მოსწავლე თუ მოინდომდა, ორი ენა აუცილებელი იყო, უნდა ესწავლა მას. Მაგრამ თუ მოინდომებდა მესამე ენას, რამდენიმე ბავშვმა იტალიური გადაწყვიტა და ჩვენ მასწავლებელი დავიქირავეთ და იტალიელი ხუთ-ექვს ბავშვს ასწავლიდა სკოლაში, ვთქვათ, იტალიურ ენას. აი ასე უნდა გავაკეთოთ, ასე უნდა მოვაწყოთ. Მე ხლა დეტალებზე არ მივდივარ. ეხლა ვინმე იკითხავს, კი მაგრამ ამდენი ფულისა და აქვს სახელმწიფოს, ფული აქვს იმაზე მეტი, ვიდრე გონია. Უბრალოდ ფული არის პოლიტიკაში. Ეს არის ტრაგედია ამ ქვეყნის. Და ფული არ არის განათლებაში. ფული არ არის ეკონომიკაში. ფული არ არის სოფელში. ფული არ არის კულტურაში. Ფული არ არის იქ, სადაც მას დიდი საქმის გაკეთება შეუძლია. ფული არის პოლიტიკაში. ხედავთ, რაც ხდება დღეს. როგორც კი საქართველოს მოსახლეობა აირჩევს, ასე იგი, წესიერ ადამიანებს და არა ფულით, არამედ წესიერ ადამიანებს, ქვეყანაში სწორედ დიდი პროგრამები მოქმედებაში. ეს უმნიშვნელოვანესია. აი ნახეთ, როგორია დაფინანსების სისტემა და როგორ არის იგი ორიენტირებული მომავლის საქართველოზე. დაამთავრა ბავშვმა სკოლა კარგი ნიშნებით, მოეწყო დიპლომების კონკურსით უნივერსიტეტში, გაუძლო კონკურს, დაამთავრა. Თუ სახელმწიფოს აქვს ორგანიზებული ისე საქმე, რომ ეს ბავშვი, რომელმაც დაამთავრა უნივერსიტეტი, იწყებს მუშაობას, ანუ ისევ სამუშაო ადგილების შექმნაზეა საუბარი, იწყებს მუშაობას, სადაც მას საარსებო მინიმუმზე მეტი აქვს ხელფასი, ეს საარსებო მინიმუმზე მეტი ექნება ხელფას, სადაც დაიწყებს მუშაობას. იმ ხელფასის გარკვეულ პროცენტს, ვიდრე არ დაფარავს, უბრუნებს უნივერსიტეტს. ასი ეს დასავლეთში. ეს არის ევროპა, ეს არის ამერიკა. გელაპარაკებათ ვინმე ამაზე? არა. რატომ? იმიტომ რომ ამ არავის ამაზე ლაპარაკი არ უნდა. ჩვენი ამოცანა არის სწავლების სისტემა, სწავლის ძირი მწარე არის კენწეროში გატკბილდებისო. ჩვენ რა დაგვემართა? სწავლის ძირი წარე კი არ არის, მსუბუქია და კენწეროში გუპავს უკვე, როგორც იტყვიან, აი სადაც უნდა ტკბილი იყოს, იქ ხდება მწარე. სადაც მწარე უნდა იყოს, იქ არის ტკბილი. ეს საშინელება, მარტივი მაგალითი მინდა გითხრათ. საქართველოში ეკონომისტთა დიპლომების მიხედვით მსოფლიოში პირველ ადგილზე ვართ. ზუსტი რიცხვები არ მინდა გითხრათ. ამ დღეებში ვიქნები ქუთაისში და ბატონ ასე იგი ეკონომიკის დოქტორს, ბატონ რამაზ ნამიჭეიშვილს თან კიდე დავაზუსტებ ამას, შეიძლება მასთან ერთად ჩავწერო და ნახავ თქვენ, რომ საქართველოში ეკონომისტთა დიპლომების მიხედვით ჩვენ პირველ ადგილზე ვართ. და ეკონომიკა არ აქვს. დიპლომები გვაქვს, დიპლომებიანი ხალხი გვყავს, ეკონომიკა არ აქვს. რეალურად ეს მოედო მთელს საზოგადოებრივ სხეულს. პროფესიონალი გაჭირდა ქვეყანაში უკვე. ჩვენ სასწრაფოდ გჭირდება რადიკალური ღონისძიებების გატარება. მე ეჭვი არ მეპარება იმაში, რომ დღევანდელმა გადაცემამ თქვენ თუ სრული ეს არ მოგცათ ინფორმაცია, დაგაფიქრეთ მაინც. ჩვენი ამოცანა ინფორმულიდან ამოდის, სწავლის ძირი მწარე არის კენწეროში გატკბილდების. ჩვენ გჭირდება ძლიერი განათლების სისტემა. ისე არა როგორც დღეს არის. ძლიერი განათლების სისტემა. Და ჩვენ გვჭირდება უმაღლესი სისტემა ისეთი, როდესაც პროფესორს არ უნდა დაჭირდეს ხელფასები, მაღალი ხელფასი უნდა ქონდეს პროფესორს. ჩვენ საუნივერსიტეტო იმპერიოდში თქვენ წარმოიდგენთ, ომი იყო ქვეყანაში და ქალბატონ ნანოლი კაკაურიძესთან ძლიერი რექტორიც იყო, ძალიან გამოცდილი პიროვნება, იმას ფიქრობდით, რომ აი რომ მოგცემოდა ამის საშუალება, აი საუნივერსიტეტო ქალაქი, ანუ ჩვენ ვაკეთებდით სახლი, ევროპული დონის სახლი იდგმებოდა, ანუ როგორც იტყვიან, აი ჩვენთან ყველანაირი კომფორტით ეზო და პიროვნებას ეუბნები. უცხოეთში ვინც არიან წასული ქართველები, ჩამოდით, ხელფასი გექნებათ მაღალი, აი აგერ გახვედრებთ სახს, გახვედრებთ მანქანას, ჩამოდი. ჩვენ ეს სისტემები უნდა მოიყვანოთ მოქმედებაში. საქართველოს ყავს ქვეყნის გარეთ და ქვეყანაშიც ძალიან ძლიერი პიროვნებები.
კონკურსი უნდა იყოს უსერიოზულესი. ხელისუფლების ამოცანა არის კონკურენტული გარემოს შექმნა. ჩვენ დღეს განათლებაში კონკურენტული გარემო არ არის. მასწავლებლებში კონკურენცია არ არის. უმაღლეს სასწავლებლებში კონკურენცია არ არის. დღეს რეალურად ვთქვათ, რომ განათლების იმის 5%-ია, რაც ჭირდება ქვეყანას, იმის 5%-ია. ფულს ტყუილა მხრით. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ მას ბავშვი დაამთავრა სკოლა, ესე იგი პიროვნება, ჩვენ მის სწავლებაზე დავხარჯეთ, ვთქვათ, პირობითად ვამბობ, 50,000 ლარს ვხარჯავდით, ყოველ წელიწადში 50,000 ლარი დავხარჯეთ. ამ პიროვნებამ იმდენად მაღალი პროფესიონალია, რომ დღეს 10,000 ლარიანი ხელფასი, ეს რეალურზე რეალურია, რომ კონდეს, რომელიც ძალიან მაღალია საარსებო მინიმუმთან დაკავშირებით, მეტი იქნება და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამის 20%-ს უკან რუაბრუნებდეს, იმ ფულს, რომელიც დავხარჯეთ, ორ სამ წელიწადში დაუბრუნებს. სახელმწიფოს კი არა, იმ უნივერსიტეტს, რომელიც დაამთავრა და იმ უნივერსიტეტთან კავშირსაც არ წყვეტს კიდე. ეს არის ნამდვილი, თანამედროვე, ევროპული, ქართული და დასავლური სასწავლო სისტემა. ჩვენ ამ სისტემებზე უნდა გადავიდეთ. ჩვენ ეს იყო, რომელიც ვცადეთ ქუთაისში გამოვიდა. ჩვენ შევეცდებით, რომ ის ბავშვებიც მოძებნოთ. ამ დღეებში არ მინდა ახლა დამატებით, მაგრამ ბატონმა დავით იოსებაშვილმა, რომელიც ახალგაზრდული დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო, გამოაქვეყნა ფეისბუქზე მასალები, აი როგორი იყო ახალგაზრდული პარლამენტი 96-97 წლებში, მსოფლიოში პირველი ახალგაზრდული პარლამენტი, ობლების მონათვლა, როგორ გაკეთდა და თანაც ვინ, ყველაზე 300-მდე რექტორებმა, პროფესორებმა, მწერლებმა, ცნობილზე ცნობილმა ადამიანებმა, ორი ბავშვი, ერთი ხვიჩა და გოჩა მემონათლე, ყველა მონათლე ეს ბავშვები და ეს გავაკეთილშობილი სიტუაცია და ასე იგი ყოველ შაბათ კვირას ვიღაც ჩადიოდა, ისევე როგორც ჯარისკაცებთან ყოველ შაბათ კვირას ჩადიოდნენ, ესე იგი რეგიონები ჩადიოდნენ, რადგან საჭმელი რამე არისო, ყველაფერი ვათმობდით სიტუაციას. მე ვიყავი მაშინ პირველი ბრიგადის პირველი რიგით ჯარისკაცი. აი ასე უნდა გავაკეთო. დღეს ამით ტრაბახობენ, ერთხელ რომ მივლენ იქ და რამე შეჭამენ და მე შაბათ კვირას ყოველთვის ჯარის ნაწილებში ვიყავი და რატომ? იმიტომ რომ იქ რაღაც მიგვეტან ადამიანებს გვერდში დავდგომოდით. ჩვენ დღეს რეალურად ჭირდება ისეთი განათლების სისტემა ჯარშიც და ჯარს გარეთაც. ჩვენ ჯარშიც ვეხმარებოდით ამ ბავშვებს. რეალურია ყველაფერი ესენი. ბატონებო, ჩვენ ვლაპარაკობთ რეალურ პროგრამებზე. და არ არის დღეს საქართველოში იმის დრო, რითაც პოლიტიკოსები არიან დაკავებული. დღეს სამარცხვინოა, რითაც პარლამენტია დაკავებული. სამარცხვინოა, რომ საქართველოს პარლამენტში პრეზიდენტი გამოვიდა, თქვა, რომ 18 აპრილს მე გამოდივარ ევროპის პარლამენტშიო. გავიდა 18 აპრილი. დამალულია პრეზიდენტი, ვერავინ ვერ ხედავს, რატომ არ წავიდა, ვინ არ გაუშვა, რატომ არ აღმოჩნდა, რომ ვისაც დააბრალა პრემიერ-მინისტრი არაფერ შვაში არ იყო, ესე იგი სინამდვილეში რაღაც სხვა მოხდა, რა მოხდა, რა არის ეს? ხო არ არის პოლიტიკა, ბატონებო, ასეთი ბნელით მოცული პოლიტიკა. ამიტომ რომ გავანათოთ ეს ყველაფერი, დღეს მეცნიერთა კონგრესი ფიქრობს ალტერნატიული პარლამენტის შექმნაზე. ალტერნატიული პარლამენტის შექმნა. ეს არ იქნება ისე, რომ ვისაც მოინდომება, ის იქნება შიგ უბრალოდ. არა, ეგრე არ იქნება. და რაც მთავარია, ალტერნატიული პარლამენტი განიხილავს ბევრი იმ საკითხს, რაცაც დღეს ეს პარლამენტი იხილავს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აი პროგრამები, რაც გითხარით მე თქვენ, ყველა პროგრამას განიხილავს და კანონის პროექტის სახით დადებს, რომ ეს გუნდი რომ მივიდეს, მერე ვთქვათ, აი ასეთი ამ პრინციპებით შექმნილი, ესე იგი დაკომპლექტებული გუნდი რომ მივიდეს საქართველოს ხელისუფლებაში და პარლამენტში, უკვე მზა, გავლილი, გატარებული, გაცხრილული პროგრამები რო ქონდეს, პირდაპირ რომ დაიწყონ მუშაობა, ამისთვის იქნება ეს ყველაფერი. ჩვენ რეალურად შევძლებთ, რომ ესე იგი შევძლებთ იმას, რომ ის ტელევიზია იყოს. მე მართალი გითხრათ, დღეს არ შევალ დეტალებში, მაგრამ მეტი მხარდაჭერა მეგონა ექნებოდა იმ მოწოდებას, რომელიც გავაკეთეთ, მაგრამ ეხლა 4 შაბათს ალბათ მეცნიერთა კონგრესი გააკეთებს ამ პროგრამას. ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ, რომ დიდი კაცების, დიდი მამულიშვილების მიერ ნათქვამი სიტყვა. ეს ტელევიზიები დაღუპავენ ქვეყანას და თუ ქვეყნის გადარჩენა გვინდა, ერთი მართალი ტელევიზია შევთავაზოთ ქვეყანასო. ჩვენ ვისაც ქვეყნის
არის გადარჩენა გვინდა ყველა მონაწილეობა უნდა მივიღოთ იმაში რომ ერთი მართალი ტელევიზია კონდეს ქვეყანას აქ მარტო ფინანსებზე არ არის ლაპარაკი არამედ მივიღოთ მონაწილეობა პროგრამებში ჩავერთოთ გამოვთქვათ ჩემი მოსაზრება ღია იყოს დარწმუნდეს ყველა რომ ნებისმიერ პიროვნებას რომ ეგ ტკვირის განმავლობაში თუ აქვს სურვილი ერთი ორწუთიანი წინადადებს რაღაც სიტყვა რომ თქვას ყველას კონდეს ამის საშუალება ეს იყო ნამდვილი სახალხო მაგრამ იყოს მართალი ტელევიზია რომ არავის ზე არ იყოს დამოკიდებული ამიტომ გადაწყვიტეს ჩვენმა მეგობრებმა რომ 4%-ზე მეტის აქციების ყიდვას მილიარდები რომ ჩადო ვერავინ ვერ შეძლებს 4%-ზე მეტი აქციების ყიდვას აი განათლებაზე ორიენტირებული აი ინტელექტზე ორიენტირებული ტელევიზიაც აი ასეთ ტელევიზიას შეუძლია გამოიტანოს პროგრამები ასე ტელევიზია შეუძლია უთხრას ხალხს რომ განათლების რეფორმა როგორი უნდა იყოს ასე ტელევიზიაში იქნება ღია საუბარი და ასე ტელევიზია იქნება რეალურად ქართული ჰაიდ პარკი ტელევიზია ქართული ჰაიდ პარკი რადაც სადაც ჩვენი აი ეს სიუხვე აზრების სიუხვე გონიერი ადამიანების მონაწილეობა გადაცემებში ძალიან გონიერი და ჭკვიანი ადამიანების მონაწილეობა ქმნის იმ განწყობას რომ ჩვენ თურაშაულის პატრონი ქვეყანა ვართ და ტყეში პანტას მოვეძებთ რომ ჩვენ ამ ქვეყანაში თავარი ამოცანა ის კი არა გვაქვს რომ გადავკიდოთ ხალხი ერთმანეთს და ლანძღოთ და ვაგინოთ არა ამ ქვეყანაში თავარი არის შევაერთოთ და ვმართოთ დიდი მადლობა გესურვებთ წარმატებებს